სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. მე კიდევ ერთხელ მინდა რომ დღევანდელ დღეს დაკითხული სახარება წავიკითხოთ და უფრო კარგად გავიგოთ იქ რა ეწერა. ესე იგი უფალი გვეუბნება ჩვენ რომ ნუ გეშინი მცირესა მაგას სამწყსოსა. მცირე სამწყსოა ქრისტეს ვინც მისდევს და რაც უფრო დრო გავა, ესე იგი როგორც წმინდა მამათა წინასწარმეტყველება არსებობს, აი ეს გზა რომელიც ქრისტესთან მიდის, რომელიც სასუფეველში მიდის, კიდე უფრო გამეჩხერდება. ანუ ბევრი ხალხი კი არის, არამედ თითოეროლა იულის მგზაზე და მაგრამ უფალი ეუბნება იმ თითოეროლას, იმ მცირე სამწყსოს, რომ ნუ გეშინიათო მცირე სამწყსო, რადგანო ჩემმა ზეციერმა მამამ ინება რომ თქვენთვის სასუფეველი მოეცაო. და ეს არის ქრისტიანის ყველაზე დიდი იმედი და აი რას ამბობს მერე რომ განკიდენით მონაგებნი თქვენი და მიეცით ქველის საქმე და ყავთ თავისა თქვენისა საფასა. გაკიდეთო თქვენი მონაგებიო და სიკეთე გააკეთეთ და ასე დააგროვეთო თქვენთვის საუნჯეო საფასე დააგროვეთო რომელი არა დაძველდეს და საუნჯე მოუკლებელი ცათაშინა. სადა იგი პარავი არა მიეხების არც ამ ღილმან გარყვნის. ანუ იქ დააგროვეთო, სადაცო ვერც ქურდი ვერ მისწდებაო და ვერ მოიპაროსა და ვერც ჭია ვერ შეჭამს. ამ წუთი სოფელში ერთმა შეიძლება გააფუჭოს და მეორემა შეიძლება მოიპაროს. მაგრამ ზეცაში დააგროვეთო ეს საუნჯე. ერთი ესეთი იგაურად ნათქვამი არსებობს, სიბძნე ბალავარისა არის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი და იქ არის ასეთი რამ ნათქვამი, რომ აი რას გავს ეს წუთი სოფელი და ესეთი ამბავი მოყავს ბალავარს, რომ ერთი ქვეყანა იყო და ასეთი წესი ჰქონდათო. მეფეთ რო დააყენებდნენ ადამიანსო, ну იმ მეფეს იმ წელს ყველაფერი ჰქონდა, ეს ერთი წელი დააყენებდნენ ხოლმე მეფეთ, რო აიცნონ ერთი წელი ჰქონდა ვადა. მეფეთ რო დააყენებდნენ ერთი წლის მერე ჩამოაგდებდნენ ამ მეფობიდან და გადაასახლებდნენ ხოლმე უცხო ქვეყანაში. და ესე მეორდებოდა, ხან ერთი მეფე იყო, ხან მეორე და ყველა ცდილობდა რომ იმ თავისი ერთი წელი მეფობის დროს მოესწრო ყველაფერი, ესე იგი არაფერი არ დაეკრა. და მათ შორისო იყო ერთი გონიერი მეფეო, ერთი რომელიც დააყენეს მეფედ. მან ხო იცოდა წინა მეფეებს რა დაემართ და რა გააკეთავ, რაც ის სიმდიდრე და რაღაც ჰქონდა ხო როგორც მეფეს. შვება განცხრომაში კი არ გამოიყენა, კი არ ფლანგავდა, დროს კი არ ატარებდა, არამედ იმ უცხო ქვეყნის მოქალაქეებს გაატანა, სადაც ამას უპირებდნენ რომ გადაესახლებინათ ერთი წლის მეფობის შემდეგ. გაატანა იმათ და რომ გადააყენეს მეფობიდან, ესეც იქ გაამგზავრეს და იქ დახვდა თავისი სიმდიდრე. აი როგორ კეთილგონიერად მოიქცა. და მერე ამბობს ბალავარი რომ აი ეს მეფეო ჩვენ ვართო ყველაო, ჩვენ ამ წუთი სოფელში მოვდივართ, გვაქვს რაღაცა, რაც გვაქვს ის არის ჩვენი სიმდიდრე, ბევრი გაქვთ ცოტა და ყველას თავისი რაღაცა ეძვირფასება ხომ არ თან. და ვინც კეთილგონივრულად იქცევა, ის გადააგზავნის იმ ქვეყანაში, სადაც უპირებენ გადასახლებას. და რომელია ის ქვეყანა? ზეციური ქვეყანა. და იქ როგორ უნდა გადაგზავნო? როგორ და იმ გაჭირებულებს უნდა მისცა? ისინი გზავნიან თურმე, მათ იციან ხერხი იქ როგორ გადაგზავნო. და ადამიანი როდესაც წავა იმ ქვეყანაზე, იქ დახვდება თავისი ნაგროვების სიკეთე. სულიერად ვამბობ რა თქმა უნდა, თორემ დოლარები კი არ დახვდება იქ. ხო და აი ვინც კეთილგონივრულად იქცევა, უფალი ამას ეუბნება რომ ზეცაში დააგროვეთო და თუ ეს შესაძლებელი არ იქნებოდა, უფალიც არ იტყოდა რომ დააგროვეთ ზეცაში. და მერე ამბობს რომ სადაც არ საუნჯე თქვენი, მუნცა იყოს გული თქვენი. ანუ სადაც შენი სიმდიდრე გეგულება, სადაც რაღაცა ძვირფასი გეგულება, შენი გულიც იქ არის.
ახლა ჯიბეში რაღაცა ძვირფასი რაღაცა გიდევს, აი რაღაც მარგალიტის თუ ოქროს თუ რაღაცა, ან ჩანთაში გიდევს. და აი დავუშვათ ავტობუსით მგზავრობ ან რაღაცა. შენი ფიქრები სად არის? იქ არის, იმ ჩანთაშია, რომ ხო კარგად არის, ხო არა? ვინმე ხო არ ამომაცალა, აბა ჯიბეში ჩაიყოფ, წამდაუწამ ხელს, ხო აქ არის, ხო აქ არის, შენი გულის ფიქრები ჯიბეში. ხო და ვისი გულის ფიქრები ზეცაშია, იგი იმას ნიშნავს, რომ იქ ეძვირფასება რაღაც. და თუ იქ აგროვებს, მაშინ გულის ფიქრებიც იქ არის, გონებაც იქ არის. თუ ამ წუთისოფელს დასტრიალებს ჩვენი გონება, ესე იგი ჩვენ მიწაზე ვართ მიჯაჭვული, ჯერ ამას ვერ გავცდით. აი უფალი კი გვეუბნება, რომ იქ დააგროვეთ, ზეცაში დააგროვეთ და მერე კიდე როგორი უნდა იყოს ქრისტიანის ცხოვრება, აი რა მდგომარეობაში უნდა იყოს და აქაც მაგალითი მოყავს. უფალი ხშირად ესე მაგალითებით ესაუბრება ხალხს. ემსგავსეთო, ანუ იყვნეს წელნი თქვენი მორტმულ და სანთელნი თქვენი აღთებულ. ანუ ყოველთვის მზათიყავით. ახლა ანთებული სანთელი ვისაა? ვისაც ღვიძავს ხო მართალი. და თქვენო ემსგავსეთო იმ ადამიანებსო, ვინცო თავის ბატონს ელოდება, აი ბატონი წასულია ქორწილში და ელოდება, რომ დაბრუნდეს. და ნეტარ იყვნენო ის მონებიო, რომელსაცო მღვიძარეს ნახავსო ბატონი, რომ დაბრუნდება. აი ახლა წარმოედგინეთ, აი ბატონი დაბრუნდა ქორწილიდან და ის ცელს და კარისკაცს და იმას ძინავთ. ხა ისინი ბედნიერები როგორ იქნებიან, რა შექებას დაიმსახურებენ ისინი? არაფერს ხო, პირიქით გაკითხვას დაიმსახურებენ. მაგრამ აი სულაც შუაღამისას რომ მოვიდეს, აქ წერია გინდა მეორე სახმილავზე, გინდა მესამე სახმილავზე. სახმილავები როგორ ითვლებოდა იცით? მზის ჩასვლიდან, ანუ დღე სამი საგუშაგო არსებობდა, ოთხი საგუშაგო არსებობდა და ღამეც და სამ საათს ითვლიდა თითოეული და დაახლოებით ესე რომ ვთქვათ, აი ღამის 3 საათზე, ღამის აი უკვე გათენებისას თითქმის რომ მოვიდეს ბატონი და ბედნიერი იქნება ის მონა, ვინც ღვიძარე დახვდება ბატონსო და არ იქნება ბედნიერი. ხო შეაქებენ იმის გამო, რომ ამდენი ხანი ფხიზლობდი და ერთგულად ემსახურებოდი შენს საქმეს. ხო და აი მაგას გვეუბნება ჩვენ უფალი, რომ აი ესე იყავით, ფხიზლად დახვდით. ფხიზლად არა მაინც და მაინც, ბიოლოგიური სიფხიზლე კი არ იგულისხმება აქ, არა იგულისხმება, რომ სულიერად ფხიზლად იყავ, ღვიძარე იყავ. ღვიძარე იყავ ნიშნავს, რომ ადამიანი ხვდებოდეს, რომ ამ წუთისოფელში დროებით არის და არსებობს გარდაცვალება, არსებობს მარადიული სიცოცხლე. ვისაც ეს დაავიწყდა და ჩაეფლო ამ წუთისოფლის საქმეებში, იმას ჩაეძინა. და უფალი რომ მოვა და სანამ უფალი მოვა მეორედ, მანამდე ჩვენი გარდაცვალება მოვა. და ესეც უკვე ნიშნავს, რომ ჩვენ ღვთის წინაშე უნდა წავდგეთ. ან ღვიძარენი, ან ძინარენი. იქ როგორ არის? ანდრია კრიტელის სინანულის კანონში რო კითხულობთ ხოლმე, დიდ კანონში, რომ კონდაკი ასეთი ასე ამბობს, რომ სულო ჩემო, აღზდე გრასა გძინავს. აღსასრული მოახლოებულარს და გეგულების შენ აღშფოთება. ან თუ არ გაიღვიძებ, მაშინ აღსასრული რომ მოვა, მაშინ გელოდება შენ აღშფოთება და ეგი წუხარება და ტანჯვა. მაგრამ აი სხვაგან ამბობს დავით წინასწარმეტყველი, რომ განვემზადე და არა შევძრწუნდი, რამე თუ ვიმარხენ მე მცნებანი შენი. ესე იგი, მე მოვემზადე ჩემი გარდაცვალებისთვის და არ შევძრწუნებულვარ ამ გარდაცვალებით. და რითი მოვემზადე? რადგან დავიმარხე მე შენი მცნებები. აი ღვთის მცნებებით უნდა მოემზადოს ადამიანი. ღვთის მცნება უნდა იცოდეს, რას ავალებს ადამიანს და უნდა ეცადოს, რომ აი ამ მცნებათა შესაბამისობაში იყოს მერე თითოეული ჩვენთაგანი ცხოვრება. ეს არის მომზადება ჯეროვანი, სწორი გარდაცვალებისთვის. და გარდაცვალება სიკვდილს კი არ ნიშნავს, გარდაცვალება სწორედ რომ გარდაცვალებას ნიშნავს. აი იმას, რაზეც იმ მეფესთან დაკავშირებით იყო საუბარი, რომ იმ ერთი წლის შემდეგ იმას სხვა ქვეყანაში გაამგზავრებ, იმაზე არავის არ უთქვამს, რომ კლავენ, იმას სხვა ქვეყანაში გაამგზავრებ, იმიტომ რომ ის ცოცხალი მიდის იმ ქვეყანაში. და ის ერთი წელი მისი იქ მეფობა ნიშნავს ჩვენ სიცოცხლეს.
ვიღაცის ამდენი წელი, ვიღაცის იმდენი წელი. Მაგრამ ყველა შემთხვევაში ქართველმა კაცმა წუთისოფელი დაარქვა ამას. 100 წელიც რო იყოს, იმასაც წუთისოფელი ჰქვია. Და 10 წელიც რო იყოს და 20 წელიც. Ყველა შემთხვევაში წუთიერია და ხანმოკლეა. ხოდა. ამიტომაც აი ჩვენ დღევანდელი სახარება ამას გვეუბნება. ერთი ის, რომ ფხიზლად იყოს ადამიანი და მეორე კიდე ის, რომ იყოს ესე იგი მოწყალე. Და იმ გლახაკების ხელით გადარიცხოს იმ ზეციურ ბანკში, სადაც იქ აუცილებლად გაიხარებს თავისი სიკეთეებით. Мерти შეგვეწიო საბა, ღმერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ.